ტადამ! ჩვენს YouTube არხს ყავს 20,000 გამომწერი. 20,000 მადლიერება ჩვენგან, პირადად ჩემგან და ჩემი გუნდისგან. ყურებისთვის, გამოწერისთვის, რეაქციებისთვის, კომენტარებისთვის, უკუკავშირის დატოვებისთვის, გულშემატკივრობისთვის, თუნდაც ემოციის გაზიარებისთვის. ეს ყველაფერი ძალიან მამოტივირებელია ჩვენთვის, რომ ვაკეთოთ ჩვენი საქმე კარგად, ხარისხიანად, უკეთესად ვიფიქროთ სტუმრებზე, თემებზე, იმაზე, როგორ დავაკმაყოფილოთ თქვენი ინტერესი, თქვენი ჩართულობა. და როდესაც ამას ყველაფერს ვხედავთ, ეს ძალიან გვანთებს. ამიტომ მადლობა. არ დავიღლები მადლობის თქმით. ჩვენ ვიცით, რომ სინამდვილეში ჩვენ პოდკასტს ერთსაც და მეორესაც უყურებს ყოველთვიურად 60-ზე მეტი ათასი ადამიანი. თუმცა, როდესაც იწერ არხს, ეს რაღაცნაირად ჩვენ გვაძლევს მეტ ძალას, რომ უკეთესად ვაკეთოთ ჩვენი საქმე. იქნება ეს მომზადება პოდკასტის ფიქრი, აღსრულება, მერე აქტიურობა, თქვენთან კომუნიკაცია, ინტერაქცია, ყველაფერს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის. ამიტომ ჩვენ ვზეიმობთ და მადლიერებას გიხდით თქვენ, იმიტომ რომ მაყურებელზე ყველაზე მნიშვნელოვანი არც არავინ არ არის. შემდეგ ჯერზე გამოვჩდებით, როცა გვეყოლება 50,000. და იმის იქეთ გამოვჩდებით კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ მადლობა გადაგიხადოთ, როცა არხს ეყოლება 100,000 გამომწერი. თუმცა ეგ რომ მოხდეს, ჩვენ უნდა გავიზარდოთ. ჩვენ გვჭირდება უკეთესად კეთება იმისა, რასაც ვაკეთებთ და ასე გვიყვარს.